თორმეტის 22 წუთია. ღამის 12 საათის 22 საათის. მე მაპატია ცოტა არეული ვარ. 11 და 22 წუთი. ხო. და მივამართებით სამშობიაროში. მოგესალმებით ყველას. ჩვენ არაჩვეულებრივ განწყობაზე ვართ. გული ფანს ქალებს ცოტა. გული ხო. ხო და ეველიკონა ბებოსთანა. პიცა ფანის დელევერი. ეველიკონა ბებოსთანა რა ხანია და ზურამ რო წაიყვანა ევე მე წავედი მოვწესრიგდებით თქო და მაგრად ვიქალე. კონდენციონერით დავიბანე თავი, ანუ შამპუნადაც კონდენციონერი დავისხი და ისედაც კონდენციონერადაც კონდენციონერი დავისხი. ანუ თავის ბალზამით დავიბანე თავი, ესე ძალიან ლამაზად და გემრიელად და მე რაღაცატო ვამბობ და მეთქი რა მჭირს ნეტა რატო ასველივით თმები და რაღაც ისე ვერ ვაშრობ როგორც ვაშრობ ხოლმე და დავაკვირდი კარგად და მიდი დაიბანე თავიდან ჩემო კარგო თმები. დავიბანე მე კიდე კარგი წყალიც მქონდა და დროს მქონდა. თორე წყალზეც რომ ეცადა არა ვერ მოვუწდით ცივწყალით დავიბანდი, მაგრამ ცივწყალით ვერ ჩამოვიდე. არა, ცივწყალით დავიბანდი თქო, მაგრამ ცივწყალითაც ვერ ჩამოიცილებდი იმას. სიპინა არის ხო და ვისხი შამპუნი რა შემეძლო და რაღაც მე მგონი მთელი თვის მარაგი კონდიციონერი მაქვს თავს. ერთი სიტყვით და ორი გაგებით. ესე მივკუწკუწებთ სამშობიაროში. შიდაც წყნარად ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა ვიცახოთ რაღაც წყნარად არის ეს თქო და უჩქმიტავებდი ესე მუცელს რატო ხარ ესე გაჩვენებული თქო და და აქსიამონებს ხო ხო რაღაცნაირად მე ხამ რაღაცა ხო და ზურა მიმიყვანს გავაკეთებთ გავაფორმებთ საბუთებს რაც საჭიროა ყველაფერს და მე მამიკო წავა ეველიკონასთან. ჩახურხულდებიან დღეს ორი ერთად დაიძინებს. ხურხულიკოები. დედიკას გარშე. ხო მე რა. აი ყვანს ზემოთ. თითქოს მივედით. ორი წუთი. აი მოვედით სამშობიაროში. რეა. იასურე ბაბა. ბამე. მოგესალმებით ლამშვიდობისა. თილის 5-ის ნახევარი იყო. მაიკომ დამირეკა და მითხრა ერთი რაღაც. უფრო დიდი მამა გახდიო, გილოცავ. რომ ველოდებოდი 10-ის ნახევარზე იყო საგეისრო დანიშნული. იჩქარა ჩემო გოგო, აღარ დაელოდა 10-ის ნახევარს. ხო და დაიბადა. ავთხარი როგორია და თეთრი არისო, ფითქინაო, იმდენი კოჩნეო, რა ვიცი. მე ხლა დაბლავარ, ეგრევე წამოვედი. მითხრა იყავიო ეველინასო. მასკენ რო გაიღვიძებსო, ეს და ეველინა მიუსვები ამის ლოგინში ჩაუხურხულე. მე ჩავიცი გამოვიქეცი ახლა ველოდები. ნოდის აიყვანეზე ვიცი საერთოდ საკეის რო გავუკეთეს დაახლოებით 2 საათ ნახევარს ტოვებენ და მე აიყვანენ მაღლა. ჩაულებრივ ოთახში. ერთი სიტყვით ყველაფერი კარგად არის, რა ველაპარაკე. ერთი სული მაქვს, როდის ავალ და ვნახავ დედასაც და შვილს, რა არ ვიცი რა. ძალიან მაგარი. მაგარი შეგრძნება. ერთი მურთხი დავტოვე სახში და მეორე მურთხთან პატარასთან მოვედი ახლა. დილა ოთელი. ეს მადლობას ვუხდიო, ყველაფერი კარგადაა და ასე მშვიდობით
მომივლინა ჩემი გოგოები და სხვა დანარჩენს კიდე რომ ავარ მაიკოს ტელეფონი მაქვს ახლა მე იმიტომ რომ არ შეიძლებოდა არაფერი ჩანთა დასაცმელები ყველაფერი მე მომწეს არ შეიძლებოდა იქ დატოვება და ეხელთედროა და მინდოდა რომ ერთი ორი სიტყვა მეთქვა მეც ძალიან ბედნიერია ძალიან უზომოდ მომენტი როცა არ ვიცი რა თუ რამე რო გტკივა თუ რამე გაწუხებს და რაღაცა და ყველაფერი რო გავიწყდება მაგრამ არაფერი არ მაწუხებს არაფერი არ გტკივა ძალიან ბედნიერია აი მართლა ბედნიერია ამაზე კაი შეგრძნება რა ვიცი მე მგონი მე სახლიდან დავიბადე არ ვიცი ჩემი პატარა გოგო ერთი სული მაქვს როდის ნახვა ფეხებზე თითებზე მოვეფერები კოცნით არ კოცნი აცევე ნინასთვის არ მიკოცნია სიმართლე გითხრათ რომ პატარა რო იყო რომ ისწებოდა ნენელა 6 თვიდან და მე დავიწყე კოცანა მერიდებოდა და არ მითოდა რომ გაღიზიანებულიყო ჩემი უხეში წვერით რას მოდიანობს ასლა პარაკოფენცა ერთი სიტუაცია აბედნიერია ერთი სულ მაკროდის დამილეკავ ეხლა და მეწყია რომ ადიდა ოთახში და აქ არისო დროებით ავალთა ნახავ და გაგაგებიებთ რა იქნება და რა გილოცავ მამიკო მადლობა დიდი ეს გილოცავ მოვიდა ჩვენი მამიკო და ზის აქ გაუმასპინძლენ ტკბილეულით და მიირთმევს უკან მამიკო საჩუქარი მოგვიტანა ბუშტი და სათამაშო და ის ორი ყუთი არის სამშობიაროს საჩუქარი თვითონ და მაგას სახლში რომ მივალთ მშვიდობით ესეთი ორი gift box-ი არის მაშინ ერთი იყო ხო და ეხა ორი კაი გოგო ხარო და მაგიტო მესამეზე ალბათ მოიცა კაცო მესამეზე ჩვენი ბაჭია გაიყვანეს ეხა ესე რაც ამოვედი ზემოთ და მომიყვანეს მის მერე ჩემთან იყო გაყვანას ვერ ასწრებდნენ რომ შემოყავდათ ხო და რაც ზემოთ ამომიყვანეს ჩვენი ნამცეცა გოგო ჩვენთან ერთად არის ჩემთან ერთად უფრო სწორად ჭამს არ ჩერდება და ეხა გაიყვანეს და იმედია ცოტა ხანი გაჩერდება იქ რომ ცოტა დავისვენო მეც მე არ გენახვებით ეხა ძალიან ცხელა ბავშვების გამო ოთახებში და ვარ იმასავით ბროწეულივით აწითლებული სახეს რაც თავარია თავს კარგად ვგრძნობ კარგი გოგო ვარ ხო ზურა ძალიან გამიხარ ხო და დეტალებში მე მოვყვებით როგორანაირად მოხდა და როგორ უცებ დაგვატყდა თავს ეს ბედნიერება ანუ ბატონა ხო სუსტია თან ის შეშუპებული ყოფილა სასწაული ხო ხო და მეც შეშუპებული ვარ ნუ ახვალ გაწერენ უკვე და მეც ვირბენ ამიშვით უნდა გავიქცე ეველინა ჭკვიანად არის ბებოსთან არაბრაზებს ხო და ცოტა სახელი დამილაგდება და მე მეც გამოვჩნდები
მაინც ჩვენც გამოვჩნდით. ცოტა დავლაგდით. ფსიქოლოგიურად, ვიზუალურად, ნუ მე მგონი დალაგებული ვარ ცოტა სახე. ფსიქოლოგიურად არ ვიცი, მაგრამ ვიზუალურად კი. მე ეჭერ კიდე იმაში ვარ, აგონიაში ხო? თავს კარგად გქნობთ, რაც თავარია, უბრალოდ ყველანაირად. გუშინ 1-2 სიტყვა ჩავწერე მარტო შენ რო გადაკეთე, მე გამოჩენა კი არა, ესე გადაფუებული ვიყავი სახეზე შეშუპებული, ახლა ნელა-ნელა ვცხრები. ჩვენი ცქნაფოც კარგად გრძნობს თავს. ბიჭესა კარგად თალი. ჩვენც კარგად გრძნობთ თავს და შეიძლება ცოტა არეული ვლოგი იყოს და იმედია შეხვდეთ ჩვენს მდგომარეობაში, იმიტომ რომ ცოტა ისეთი სიტუაცია ესე ჩვენ ჯგვალზე ვერ ვიღებთ როგორც გვინდა. ხან ბავშვი არ გვაცლის, ხან გვერდით ორი ვართ პალატაში და ხან ისინი არ გვაცლიან და მოკლედ ესე გამოვჩნდით რომ გითხრათ უღრმესი მადლობა ყველა სიტყვისთვის, ყველა მოლოცვისთვის. ჩაუჯექი და გითხულობდი. ჩაუჯექი და დიდი მადლობა ყველას. მალე ნახავთ ბაჯუა. პატარა მალე დაინახა. გავალ სახში, ხვალ ზეგ. სავარაუდოდ ზეგ. ზეგ გავალ სახში, გავლაგდები. ეს არის ხა ორი რიცხვი. დაიბადა გუშინ. 3-4 და მოიცავთ. 3-4. ჩავდგებით ფორმაში. და მოკლედ ცოტას ჩვენს და თქვენ პრინცესას ნახავთ. უკვე თქვენიც არათ ისე გმალეშიკობე. და უღრმესი მადლობა მართლა შეძლებს დაგვარად ყველას პასუხობ როგორც კი ვნახავ დროს ხანდახან ესე ტელეფონი ხელში მეძინება ხოლმე მაგრამ ვიცი რომ გამიგებთ და გაგვიგებთ ესეთი ამბები გვაქვს ეს პერიოდი უნდა კარგად ავართ თავარია კარგად ეველიკურას კარგად არის ხან მამიკოსთანა ხან ბებიკოსთანა ეხლა ბებოსთან არის და მივალ ეხლა წავალ ერთ საათ ნახევარში მე სახში დაიძინებს, გამოიძინებს, საღამოს ჩემი გოგო არის. საღამოზე მე არ მოვიდარ, იმიტომ რომ დასვენები, ხო, დასვენება უფრო და ის. გადანაწილებული გვაქვს ესე რომ დღის პირველ ნახევარში ეველინა ბებოსთან არის, მე დღის მეორე ნახევარში ზურასთან ერთად არის და არც საჭირო ზურა რომ თელ დღე ჩემთან იჯდეს, იმიტომ რომ საჭმელი არ მჭირდება მოხმარება. რამდენი დავანახე ტელეფონზე ეველინა ჩენიო ლუკა რომ ჩემი ძმისშვილი გონია პატარა ხან ანასტასია ხალოკი ჩემი ვერაყი ყავს და მე დაიკოვი გუშინ სახლიდან რო ელაპარაკეთ მაიკოს და ის და ევესკი ფიცები როგორ ეფერებოდა ტელეფონს იჩევოი დაიკო და იმაზე კაცები წავავედი და ისე ეფერებ და მე არიცი ალბათ სახში ალბათ შეჭავს ისეთ კაცხასიათი ვართ. რადგან კარგად ვხდოთ თავს და თან ემოციებში ვართ ესეთ აგონიაში ვართ. ეს ხვაც არის ქალბატონი. შეგალებინებთ მე ცოტა თავს. ცოტა. ჩვენ ვერ უყობთ ვერავის. გამოვედი ცოტა ხნით რომ გავისეიდო. ცოტა არ იყოს ტკივილი დამეწყო. ხა ნაკერი ტკივა საღამოს და გოგოება დაბავშვიდეს რომ ბრუნდებიო სეიდობიდანო გეკუთვნისო გავაყუჩებელიო აი შეხედეთ როგორ არის მოწყობილი ძალიან ლამაზია სახალხო გაწყობა აი ესე არის მოწყობილი სამშობია რა მე ვარ ახლა მეხუთე სართულზე ეს კი მეხუთე სართულის მოსაცდელი როგორც კი ამოდიხარ მეხუთეზე არის ესეთი მოსაცდელი ცოტა გაგუდული ვარ თან დიღამი მიკეთია და მე ბაპატიაც ესე რომ საუბრობ აი ვინახეთ რა ლამაზია აი ვისაც სულ შეუძლია ესეთ რაღაც შეუკვეთოს ბავშვისთვის პირველი ფოტოსესია ესე ვთქვათ ჭიქაზე, ჩარჩოში სურათი და ასევე ალბომი პირველი ფოტოებით გოგოსთვის და ბიჭისთვის. და აბაში ცალკე იხდი თორცდების 60 თუ 70 ევროს.
ესეთ შემოთავაზება აქვთ, მაგრამ ასევე ბავშვს უღებენ სურათს, ორ სურათს წოს. არა, 4 სურათი გადაუღეს ეველინეს დისკზე ჩაგვიწერეს და მოგვცეს, ამიტომ იმას მაინც გაძლევენ და ამნაირ რაღაცა შეხა 60 ევროს გადახდა, რაღაც სასწაული მაინც არ არის. პირველ ფოტოები მაინც გექნება დისკზე და მე შენ გინდა ჭიქაზე გააკეთე, გინდა ჩარჩოში ჩასვი დაბეჭდილი, ამიტომ არ ვფიქრობ, რომ საჭიროა ესეთ რაღაც. აი, ესე გამოიყურება თვითონ ჩვენი პალატა. ეხლა გამოგვიცვალეს თეთრეული ქოქჩოებმა. და ჩემი საუზმე, რომელიც არ დამიმთავრებია ბოლომდე. Ωραία, αυτό για να μην χαθεί. Μπορείτε όμως να μου στείλετε μία μουσιογραφία και μπορώ να κάνω τηλέφωνο να της το δώσω. Ωραία, ωραία. Στείλτε μου μία. და ყველას გვაქვს ჩვენი ტელევიზორები. რომლიდანაც გაქვს ასევე წვდომა ინტერნეტთან. თეთრეულს ცვლიან ყოველ დღე, მაგრამ თუ დაგჭირდა ზედმეტად, არც მაგაზე არ არის პრობლემა. ან თუ დაგჭირდა ზედმეტად გამოცვლა. გავაგრძელე ხა მე ჩემი საუზმე. Ωραία, ωραία. აი, ესე გამოიყურება. აბაზანა. და ტუალეტი. ჩვენს ოთახში. აქეთ არის. Hello. მე არ გენახმებით. აქეთ არის ნიჟარა და ქვემოთ არის ხალიჩები. რომელიც გამოყენებად შეგიძლია, როდესაც იბანებ აი აქ რომ დააფინო. და აი აქ არის ასევე ეს შნური, მაგალითად ცუდად რომ გახდე ან რაღაც რომ დაკაჩო და მზარს აძლევს ექთნებთან და მოვლენ და დაგეხმარებიან. იმედია არავის არ დაჭირდება. ესეც მე ახლა მივდივართ საბუთების გასაფორმებლად. კი ვარ სუმოისტივით. აი ესეთი წარწერა რომ ოთახის ნომერზეც არის რუმინგი, ნიშნავს რომ ბავშვი საერთოდ არ გაყავთ იმ ოთახიდან, სადაც დედა არის. დღე და ღამე 24 საათი არის ბავშვი დედასთან. მე მაპატიეთ ჩემი ესეთი გამომეტყველება, მაგრამ ძალიან დაღლილი ვარ. გამოვედი სასეირნო ცოტა ხნით. რადგან თუ არ ვისეირნე, ისა ჩემი ექიმი გამლახავს, რასაც ქვია. იმოძრავე რაც შეგიძლია უფრო ხშირად. ასეც ისე შედარებით კარგად ვგრძნობთ თავს მეც და ბავშვიც. მაგრამ ხშირად რო ვიდეო გადავიღო, მაგის საშუალება არ აქვს. არც ფიზიკურად არ შემეძლია და არც სხვების შეწუხება არ მინდა. მაინც თავისებური ხო იცით ყველა სხვადასხვანაირად უყურებს ესე კამერა რო გაქვს ჩართული და მთელი ამბები. ეველინაც კარგად არის. ზურა და მე სახში არის წეღან ველაპარაკე და დღეს ხათშერს ბაღში იყო წასული ფოტოსესია ჰქონდათ. და ძალიან გახარებული იყო რომ მოვიწია ცოტახანი ბაღში ყოფნა. ეხლა ნელა-ნელა წავალ ჩემ პალატისკენ რომ ბავშვსაც მომიყვანენ ახლა ჩვენ ნამცეცას და ვაჭრებ. აი ვცდილობ რომ ესე იყო მედგრად. და მე მგონი გამომივა. ცოტა-ცოტა ტკივილები მაქვს, მაგრამ არა უშავს.
ესაც მშვიდობისა ყველას. დღეს 4 დეკემბერია. ჩვენი ნამცეცა გაიყვანეს, ახლა უნდა აბანაონ. მეც ვიხელთე დრო, თავი მოვიწესრიგე, ვიბანავე. ბევრად უკეთავარ, რა შედარებაა. დაღლით ვიღლები ახლა თავისთავად, მაგრამ მაინც არ წუწუნებ, ბევრად კარგად გვგრძნობ თავს და დღეს სავარაუდოდ გაგვწერენ. ჯერ ადრე არის, 9 საათი არ არის. წვიმიანი დღეა. გარეთ არ ვიცი რა ტემპერატურაა. წარმოდგენა არ მაქვს. სავარაუდოდ ცივა საკმაოდ ზურა ალბათ წაიყვანს ევეს მარიბებოსთან და მე გამოვა ჩვენთან რაღაც კიდე საბუთებია მოსაგვარებელი ბოლომდე რომ ეს გაწერის პროცედურა დასრულდეს. მე მგონი წავალ სახლში. ესე ამბები. ძალიან ბევრი კომენტარები შემოდის, ძალიან ბევრი პირადი შეტყობინება. მადლობა ყველას, აი მართლა ესე იგი არ ველოდებოდი დედას გებწი ზურაც ისე იყო. ჯერ ჩვენ ემოციებში ვიყავით, მე ამდენი მილოცვა რომ მივიღეთ. და ძალიან სასიამოვნოა, მართლა ძალიან სასიამოვნოა. უბრალოდ ერთადერთი იმაზე მწყდება გული, რომ არ მეგონა რომ ამდენი ხალხი იქნებოდა სამშობიაროში, ნუ ამდენი პაციენტები ვიქნებოდით, საკმაოდ გადატვირთულია სამშობიარო და ესე შემჭკვაზე ვერ იღებ ვიდეოს, უფრო მეტის გადაღება რო გინდა, უფრო მეტი ინფორმაცია რო გინდა, მიაწოდო ხალხს და ვერ ახერხებ, ცოტა გულდასაწყვეტია, მაგრამ არა უშავს. ეს ცოტაც მე მგონი საკმარისი იქნება. კიდე რა არის, თქმა მინდოდა კიდე რა ვიცი აბა. მიხარია ჩემთავს რომ უყურებ, ცოტა ესეთი ნორმალური გამომეტყველება რომ აქვს, თორე წინა დღეებში კატასტროფა ვიყავი. სრული ამ სტყვის მნიშვნელობით. მაგრამ ესეც ამოსალოდნელი. ხო ამ ხელა ოპერაციის მერე უძილო ღამეები და წავედი ხა. გამოვისეირნე, ამასობაში პატარასაც მომიყვანენ. ვაჭმევ. ნივთები ყველაფერი ჩალაგებული მაქვს, ჩემი ექიმიც მოვა და ზურაც მოვა ამასობაში და წავალთ ერთ სახლში. თვალწუ. ავედით სახლში. თვალწუნა. ჭუჭული. მივცვაცუნებთ სახლში. ჩვენი ნამცეცა გოგო.